საქართველოს მთავარმა პროკურატურამ პარლამენტის წევრ როლანდ ახალაიას სამსახურებრივი უფლება მოსილების გადამეტების მუხლით ბრალი წაუყენა. ამის შესახებ საგამოძიებო უწყებამ სპეციალური განცხადება გაავრცელა. Прокуратурис мир чатаребули гамодзиебит дадгенилия, ром 2009 წლის დეკემბერში სამეგრელო ზემო სვანეთის საოლქო პროკურორი როლანდ ახალაია შეხვდა მოქალაქე მარინა ესებუას, რომელსაც მის მეუღლესთან მსჯავრდებულ კახაბერ ლატარიასთან საპროცესო შეთანხმების გაფორმების სანაცვლოდ უკანონოდ მოსთხოვა თითქოს და ქველმოქმედების მიზნით არარსებული ანაკლიის განვითარების ფონდის ანგარიშზე ჩაერიცხა 150,000 ლარი, რისთვისაც გადასცა საბანკო რეკვიზიტები, რომელიც რეალურად წარმოადგენდა როლანდ ახალაიას ახლობელი ბიზნესმენის სერიოჟა გვარამიას კუთვნილ კერძო კომპანია სანის საბანკო ანგარიშის რეკვიზიტებს. მარინა ესებუა იძულებული იყო დათანხმებულიყო შემოთავაზებულ პირობას. მან მეორე დღეს საპროცესო შეთანხმების სანაცვლოდ 150,000 ლარი შეიტანა როლანდ ახალაიას მიერ მითითებულ შპს სანის საბანკო ანგარიშზე, რომელიც სრულად იქნა გახარჯული ხსენებული ფირმის კომერციული მიზნებისთვის. 2009 წლის დეკემბერში როლანდ ახალაიამ ბრალდებულების კაჭკაჭიშვილის ტყებუჩავას და ხარგელიას ბრალდების საქმეზე მათ ოჯახის წევრებს უკანონოდ მოსთხოვა საპროცესო შეთანხმების გაფორმების სანაცვლოდ 60,000 ლარი შეეტანათ კვლავ შპს სანის საბანკო ანგარიშზე. ეს თანხა მართლაც იქნა შეტანილი როლანდ ახალაიას მოთხოვნით შპს სანის ანგარიშზე, რომელიც კვლავ მოხმარდა ხსენებული ფირმის კომერციულ მიზნებს. როლანდ ახალაიას საქართველოს სისხლისსამართლის კოდექსის 323 მუხლით სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტების ორი ეპიზოდისათვის წარედგინა ბრალდება, რომელიც სასჯელის სახედაზომად ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 3 წლამდე ვადით. ამ დროისთვის საქმეზე კვლავ გრძელდება გამოძიება. Роланд Ахалаяс брали самегрело ზემოს ვანეთის საოლქო პროკურატურაში გააცნეს. Ахалаяс თქმით საქმე უკავშირდება ანაკლიაში მშენებლობებს. დეპუტატი მისთვის ბრალის წარდგენას პოლიტიკურ ზეწოლად აფასებს. არა, ერთხელ განვაცხადე, რომ როცა მოვიგე არჩევნები ზუგდიდში, ივანიშულმა შემომითვალა, უნდა დამეთხო მოგებული არჩევნები თუ არა და ის პირდებოდა დაჭერას და ამ გეგმას მიყვება და დღემდე მისდევს ამ გეგმას და პროვოცირებას უკეთებს დანაშაულს თითქოს და მე მაგ ჩადენილი მედანაშაული არ ჩამიდენია, არც ჩავიდენდი არასდროს. ეს არის ჩვენი ოჯახის მიმართ სუფთა პოლიტიკური დევნა შვილებზე, ჩემს პირად, ჩემს ოჯახზე. ეხლა ზის იქ არქიპოს ზემოთ მთაწმინდის თავზე და ავალებს ამ ბინძურ საქმეებს თავის ვეზირს აკიმ ფაშას. აკიმ ფაშას სახელობის საქართველოს პროკურატურა აგრძელებს პოლიტიკურ დევნას და რეპრესიებს მოქალაქეების მიმართ, იმ ადამიანების მიმართ, ვინც თავის ქვეყანას მსახურებოდა, ამ შემთხვევაში როლანდ ახალაიას და მისი ოჯახის წევრების მიმართ. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ამ საქმეში არანაირი მტკიცებულება არ არის, მხოლოდ კრიმინალის ჩვენებაზე, რომელიც არის გასამართლებელი სასამართლოს მიერ, ასეთი ადამიანი ჩვენებას ეყრდნობა. ეს არის პოლიტიკური დევნა ამ ოჯახის მიმართ. ახალაიასთვის ბრალის წაყენებას გამოეხმაურნენ საპარლამენტო უმრავლესობის და უმცირესობის წევრები. ოპოზიციაში ახალაიასთვის ბრალის წაყენების ფაქტს პოლიტიკურ დევნად აფასებენ. უმრავლესობაში კი განმარტავენ, რომ დეპუტატობა იმუნიტეტი არ არის და ყველა კითხვას, რომელიც გამოძიებას აქვს, პასუხი უნდა გაეცეს. კონსტიტუციასთან შესაბამისობაში იქნა მოყვანილი საპროცესო კოდექსი, ანუ ეს დებულება ამოღებული იქნა 157-159 მუხლებიდან და აქედან გამომდინარე პროკურატურას სრული უფლება ჰქონდა პარლამენტის თანხმობის გარეშე პასუხისგებაში მიეცა პარლამენტის ნებისმიერი წევრი, მათ შორის ბატონი როლანდ ახალაია. როგორ შეიძლება ესეთი არასერიოზული განცხადების გაკეთება, რომ მხოლოდ იმიტომ, რომ ბრალი წარედგინა ოპოზიციის წევრს, ეს არის პოლიტიკური დევნა. რა გამოდის მაშინ? ოპოზიციაში ყოფნა ყოფილა იმუნიტეტის ერთ-ერთი სახე, რომ ასევე არ დაკავება, დაპატიმრება და ოპოზიციის წევრის პასუხისგებაში მიცემა არ შეიძლება. იმის გამო, რომ საპარლამენტო ფრაქცია უმცირესობის არის ძალიან აქტიური და არის ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, დამთხმელი ძალა ნაციონალური მოძრაობის, ბუნებრივია მასე არ მიმართული დღეს თავარი წნეხი. როლანდ ახალაიასთვის ბრალის წაყენებაც არის უპრეცედენტო ოპოზიციაზე დევნის ფაქტი, ვინაიდან მოქმედ მაჟორიტარ დეპუტატს წაუყენეს ბრალდება და ამაში ჩართული იყო სამწუხაროდ მთელი უმრავლესობა და მთელი საპარლამენტო აპარატი, მთელი საპარლამენტო მანქანა, ასე ვთქვათ, უმრავლესობის, რომ მოახდინა თავის კოლეგაზე, თავის ოპონენტზე ამ ფორმით ზეწოლა. ბრალის წაყენებით პროკურატორი და ასე შემდეგ. ანუ პარლამენტი გადაიქცა ერთი პროკურატურად. საქართველოს პარლამენტმა სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში რამდენიმე დღის წინ მიიღო ცვლილება, რომლის მიხედვითაც პარლამენტის წევრის ბრალდებისთვის საქართველოს პარლამენტის თანხმობა საჭირო აღარ არის.